გამარჯობათ, მე ვარ შოთა ვლოგერი და თქვენ უყურებთ პრიკოლების მიმოხილვას. ეხლა კი მინდა წარმოგიდგინოთ სუპერ წიწილა. ამ ვიდეოში თქვენ ხედავთ თუ როგორ ამზადებენ წიწილას მარათონისთვის. საინტერესოა თუ რას ფიქრობს ამ დროს წიწილა. ო, მაკდონალდში მივდივართ. უი, რა კაია. ძალიან მიყვარს მაკდონალდი. ჩიკენ ბურგერი მაჭამე რა, იქან შევჭამ, კაია. წავედი, ცოტა მოუჩქარე რა. მოუჩქარე რა, ნელა მიდიხარ, რა იყო. ა, მიღებ, სურათ მიღებ. ხო, გადამიღე. ასე. არა, დაიცა, მასე ნუ მიღე. პროფილში, აი, ასე კაია. ხო, ასე, კაია, წავედი. დაიცა, აღარ შემიძლია ასე ჩქარა. დაიცა, აი, მაკდონალდსი. არა, შემეშალა, ბოდიში. გავაგზავნე. წავედი, დაიცა, საკარები ხარ ასე. დამელოდე. ეგერ, მგონი მაკდონალდსია. დაიცა. ერთი წუთი, დამელოდე. ვახ, აღარ შემიძლია. მაკდონალდსია. არა, კიდე შემეშალა. წავედი. მაკდონალდსი. ურა, მაკდონალდსი. ამერიკაში ჩატარდა ძალიან საინტერესო კონკურსი. იხილეთ ამ კონკურსის ერთ-ერთი ვიდეო. ამ ვიდეოს ყურების დროს გამახსენდა ჯგუფი ლენინგრადის ერთ-ერთი სიმღერა. Песню пел он губа шлёпа. Ну, бум-бум-бум-бум-бум. მოცეკვავე ძველი ბიჭი გინახიათ? არა, მაშინ ნახეთ. და როგორც მე მიყვარს, მე ამას შოუჩიეს სხვა მელოდია. არ დაგავიწყდეთ კომენტარები, არ დაგავიწყდეთ ლაიქები, დროებით. მე ვარ შოთა ბლოგერი, დაცვა ბლოგერი, მაქს ჩემი არხი.